მე ვარ ლიზი ფატანაძე, 6 წლის. ვსწავლობ შვაღელის სკოლაში. სკოლა მომწონს, ოღონდ მენატრება ბაღი. ბაღში ყველაზე მეტად მომწონს და საჭამა თამაში, ეზოში ვთამაშობდით, კიდევ უყურებდით ტელევიზორში და მერე ბულკეს და ეგეს რო ვჭამდით და მერე მივდიოდით. ბაღში აკეთებდნენ ყველაზე გერმიელ საჭმელებს. ყველაზე მეტად მომწონდა ყველიანი მაკარონი. ისე ჩემი საყვარელი საჭმელია ბორანო. მე უკვე ვიცი ბორანოს გაკეთება და შემიძლია გასწავლოთ. პირველ რიგში ვიღებთ ტაფას და ვდგამთ გაზზე. მერე ვადუნობთ კარაქს, ყველს, კარტოფილს და ავურებთ და ცოტა ხანი დავალოდებით და მერე რა ქვია დავასხამთ და გემრიელად შევჭამთ. ბაღში ვთამაშობდით ძალიან ბევრს. ჩემი საყვარელი თამაშია სამზარეულო, კიდევ კუბიკების აწყობა, ეზოში სირბილი და მგელობანას. განსაკუთრებით მომწონს ბურთს რო ვუბერავთ და ჭიქებში რო ვაგდებ. მან თამაშს ჰქვია ბურთის ჭიქაში ჩაგდებობანა. ჩემი საყვარელი საქმიანობა ხატვა, ცეკვა და სიმღერა. ხატვა მასწავლა ხელოვნების მასწავლებელმა. მე ვიცი სახლის ხატვა, ბურთის, ხეების, მზე და კიდევ გოგონას და ბიჭს. ყველაზე ძნელია ძაღლის დახატვა. ყველაზე ადვილია ზის და ღუბლების დახატვა. ჩემი საყვარელი ფერია ვარდისფერი. არ მიყვარს შავი, იმიტომ რომ ბიჭის ფერია. ყველაზე კარგად გამოდის დედიკოს დახატვა. სახლში ვცხოვრობ მე, დედა, მამა, ძმა, კიდევ ძმა, ბაბუ, ბებო და სო. კიდევ მინდა მყავდეს ერთი პატარა და. მომიყვანის ხოლმე მუშაობს. სკოლაში დადის, ორ სკოლაში აქაც და კიდევ ბუყნარის სკოლაში. კიდევ არის ვაჟკაცი. სიმპათიური და მხიარული. სულ მისრულებს სურვილებს და მე ვარ მისი პრინცესა. დედიკო არის ლამაზი, ზურნეველი, კარგი, თფილი. მიყვარს კითხვა და ყველა წიგნი. მე უკვე ვისწავლე ყველა ასო. ყველაზე მეტად მომწონს ასომგერა ე, იმიტომ რომ დედაში არის ე. არ მომწონს გ, იმიტომ რომ სუქანია. მიყვარს ჩემი სკოლა, რომ ლამაზია, ჩემი კლასელებია, მასწავლებლებია კარგი. ჩემს კლასში ყველაზე მხიარულია ილონა ქათამაძე. ყველაზე ცელქებია ნიტა და მათე. ყველაზე მშვიდია სანდრო, იმიტომ რომ ჯერ პატარაა. მე ვარ ყველაზე ჭკვიანი და ლამაზი. ჩემი საყვარელი საგანია ხელოვნება. ყველა მასწავლებელი მიყვარს, ვერც ერთს ვერ გავარჩევ. რომ გავიზრდები, მინდა გამოვიდე მასწავლებელი. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი პრინცესა ელზა. მიყვარს სიმღერა და სახლში მაქვს ორი მიკროფონი. სამწუხაროდ ერთი არ მუშაობს. ჩემი საყვარელი სიმღერა არის ჩემი ქალაქი. ჩემი ქალაქი, ჩემი ტოლია, არსად ასეთი იციო არ ქრის, ნაცნობს არავდა ჩემი ქალაქი, ძველია, მაგრამ ასე მგონია, ჩემი ქალაქი, ჩემი ტოლია. ცეკვაც ძალიან მიყვარს. ჩემი საყვარელი ცეკვა აჭარული. საყვარელი ილეთია ეს. სო გზავრად მინდა წავიდე ბულვარში. ბულვარში ვარ ნამყოფი, ეგრე კიდევ ერთი. წინა მონაწილემ დამიტოვა კითხვა. ვინ არის ყველაზე ცნობილი ადამიანი? ყველაზე ცნობილი ადამიანი რეზია ფარტენაძე. ის არის ჩემი კლასელი და მეგობარი. ხელი აქვს გაბზარული და დღეს არის სასვლელი, აქვე არ უნდა მოიხსნას გიფსი 12 დღე უნდა ქონდეს რა, უკვე ქონდა 12 დღე და წავიდა დღეს ექიმთან და უნდა მოიხსნას გიფსი. შემდეგ მონაწილეს უტოვებთ კითხვას. რა არის მისი ოცნების საჩუქარი? მაგალითად, ჩემი ოცნების საჩუქარია მაკიაჟის კოლექცია. ბედნიერება არის საჩუქრები და ასეთი კარგი გოგო რო ვარ. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.